ამ ვიდეოში ნაბიჯ-ნაბიჯ გაჩვენებთ, როგორ გამოიყენოთ ტახოგრაფის ძირითადი ფუნქციების სწორად და უსაფრთხოდ, როგორიცაა სამუშაო დღის დაწყება და დასრულება, აუტ რეჟიმი და ადგილობრივი დროის შეცვლა. მოდი დავიწყოთ. ეს ნაბიჯი სრულდება სამუშაო დღის ან ცვლის დასაწყისში, როდესაც მძღოლის ბარაც ტახოგრაფში სვამთ. სწორი შესვლა უზრუნველყოფს, რომ თქვენი ყველა აქტივობა ჩაიწერება და კომპანიას აძლევს საშუალებას კანონიერად აკონტროლოს სამუშაო საათები. ETS-ი და VDO მონაცემების გააზიარებაც მნიშვნელოვანია სერვისის მიზნებისთვის და რეგულაციებთან შესაბამისობისთვის. დააჭიეთ ღილაკს, რომელზეც გამოსახულია ადამიანი ნომერი 1-ით. გაიხსნება მძღოლის ბარათის ჩასადების სლოტი. მოათავსეთ მძღოლის ბარათი ჩიპით ზევით. შემდეგ დახურეთ სლოტი. როდესაც გამოჩნდება შეტყობინება, ხელით შეყვანა, დაადასტურეთ ღილაკი OK. პაუზა ამ დრომდე. დაადასტურეთ ყველაფერი ღილაკით OK. დასაწყისი ქვეყანა. თუ ემთხვევა, დაადასტურეთ OK. შეყვანის დადასტურება. დაადასტურეთ OK. გამოჩნდება შეტყობინება, გავაზიაროთ ETS მონაცემები. დაადასტურეთ დიაგ ღილაკი OK. შემდეგ გამოჩნდება შეტყობინება, გავაზიაროთ VDO მონაცემები. დაადასტურეთ დიაგ ღილაკი OK. აირჩიეთ კომპანიის ქვეყანა, პოლონეთი, პოლო. დაადასტურეთ ღილაკი OK. ბარათი დარეგისტრირდება ტახოგრაფში. როდესაც ბარათი დარეგისტრირდება ტახოგრაფში, მოხდება შეტყობინება ხატურის ცვლილებით. როდესაც საჭიროა ბარათის ამოღება, ტახოგრაფიდან გახსოვდეთ მიუთითოთ დასრულების ქვეყანა. ეს უზრუნველყოფს, რომ დღის მონაცემები სწორად ჩაიწეროს, თქვენი სამუშაო დრო სწორად დასრულდეს. არასდროს ამოიღოთ ბარათის სამუშაოს მიმდინარეობის, თუ ეს აუცილებელი არ არის. ვაჭერთ ღილაკს, პატარა ადამიანის ხატულით და ნომერი 1 ღილაკი. თუ დასრულების ქვეყანა შეესაბამება ჩვენს ამჟამინდელ ადგილმდებარეობას, დაადასტურეთ ღილაკი OK. მაშინ დღის მონაცემებში აირჩიეთ არა და დააჭირეთ OK-ს. ბარათი ამის შემდეგ გამოიწყება ტახოგრაფიდან. როდესაც პროცესი დასრულდება, ბარათი ავტომატურად გამოიწევა სლოტიდან. ეს ნაბიჯი სრულდება ბარათის ჩადების შემდეგ, ან სამუშაო დღის დასაწყისში. აუცილებელია დაადასტუროთ ქვეყანა, სადაც იწყება მუშაობა, რათა ტახოგრაფმა სწორად და კანონიერად აღრიცხოს სამუშაო დრო. მენიუს ვირჩევთ OK ღილაკზე დაჭერით. ქვედა ისრის გამოყენებით. გადადით პარამეტრში შეიყვანეთ მძღოლი 1 და დაადასტურეთ OK-ით. აირჩიეთ საწყისი ქვეყანა და დაადასტურეთ OK-ით. თუ საწყისი ქვეყანა ემთხვევა თქვენს ამჟამინდელ მდებარეობას და დაადასტურეთ OK-ით. გამოდით მენიუდან ღილაკზე უკან დაჭერით. თქვენი სამუშაო დღე ოფიციალურად დაიწყო. სამუშაო დღის დასასრულს აუცილებელია შეიყვანოთ ქვეყანა, სადაც თქვენი ცვლა სრულდება. ეს ხურავს დღიურ ჩანაწერს და გიცავთ შეცდომებისა და ჯარიმებისგან შემოწმების დროს. მენიუს ვირჩევთ OK ღილაკზე დაჭერით. ქვედა ისრის გამოყენებით გადადით შეიყვანეთ მძღოლი 1-ზე და დაადასტურეთ OK-ით. შემდეგ გამოიყენეთ ქვედა ისარი დასასრულის ქვეყანას შესაჩერად და დაადასტურეთ OK-ით. თუ დასასრულის ქვეყანა ემთხვევა თქვენს ამჟამინდელ მდგომარეობას და დაადასტურეთ OK-ით. გამოდით მენიუდან ღილაკზე უკან დაჭერით. თქვენი სამუშაო დღე დასრულდა. აუტ რეჟიმს გააქტიურებთ, როცა სატრანსპორტო საშუალება გამოიყენება პირადი ტექნიკური მიზნებისთვის. მაგალითად, სერვისში გადასასვლელად ან კომპანიის ტერიტორიაზე გადაადგილებისას. ამ გზით დრო არ ჩაითვლება სამუშაო დროდ. დაიმახსოვრეთ, თუ გსურთ მუშაობა აუტ რეჟიმში, თქვენი ბარათი არ უნდა იყოს ჩადებული ტახოგრაფში. მენიუს ვირჩევთ OK ღილაკზე დაჭერით. ქვედა ისრის გამოყენებით გადადით შეიყვანეთ მანქანა Z და დაადასტურეთ OK-ით. გამოჩნდება ოპცია აუტ დაწყება. დაადასტურეთ OK ღილაკზე დაჭერით. გამოდით მენიუდან ღილაკზე უკან დაჭერით. ახლა ვართ აუტ რეჟიმში. პირადი მძღოლობის დასრულების და კერძო საკუთრებაზე ყოფნის შემდეგ აუცილებელია გამორთოთ აუტ რეჟიმი, რათა ტახოგრაფმა გააგრძელოს სამუშაო დროის ჩაწერა. დაიმახსოვრეთ, ეს უნდა გააკეთოთ პროფესიული საქმიანობის დაწყებამდე და ტახოგრაფში ბარათის ჩადებამდე.
მენიუს ვირჩევთ OK ღილაკზე დაჭერით. ქვედა ისრის გამოყენებით გადადით შეიყვანეთ მანქანაზე და დაადასტურეთ OK-ით. გამოჩნდება ოპცია Out დასასრული. დაადასტურეთ OK ღილაკზე დაჭერით. გამოდით მენიუდან ღილაკზე უკან დაჭერით. ჩვენ გამოვედით Out რეჟიმიდან. ლოკალური დროის შეცვლა მნიშვნელოვანია. ზაფხულისა და სტანდარტულ დროზე გადასვლისას ეს უზრუნველყოფს, რომ ტახოგრაფი აჩვენებს სწორ დროს, რაც ამარტივებს შემოწმებას და თავიდან აგვარიდებს შეცდომებს. მენიუს ვირჩევთ OK ღილაკზე დაჭერით. ქვედა ისრის გამოყენებით გადადით შეიყვანეთ მანქანაზე და დაადასტურეთ OK-ით. შემდეგ გამოიყენეთ ქვედა ისარი ლოკალური დროის გადასასვლელად და დაადასტურეთ OK-ით. შეცვალეთ დრო ზემოთ, ქვემოთ ისრებით. როცა დრო სწორად იქნება დაყენებული, დაადასტურეთ ღილაკი OK. გამოდით მენიუდან ღილაკზე უკან დაჭერით. დრო შეიცვლება იმ პარამეტრის მიხედვით, რაც დავაყენეთ. გმადლობთ ყურებისთვის. იმედი მაქვს ეს ვიდეო დიდი დაგეხმარებათ ტახოგრაფის სწორად გამოყენების უკეთ გაგებაში. იყავით უსაფრთხოდ გზაზე და დაიმახსოვრეთ. პროფესიონალიზმი იწება კარგი მომზადებით. შეხვედრამდე.